სულხან საბა ორბელიანის უნივერსიტეტზე უნდა გესაუბროთ, რომელიც პანდემიის გამო ქვეყანაში შექმნილი ეკონომიკური სირთულეების გათვალისწინებით სოციალური პასუხისმგებლობის პროგრამას აგრძელებს. კერძოდ, 2020 წლის შემოდგომის სემესტრზე აბიტურიენტებისა და მობილობით ჩარიცხული სტუდენტებისთვის ექსკლუზიური შეთავაზებები აქვს. ასევე სექტემბრიდან უნივერსიტეტს სამი ახალი საბაკალავრო პროგრამა შეემატება. უფრო მეტ დეტალს ახლა სტუმრებთან ერთად შევიტყობთ, რომლებიც არიან სულხან საბა ორბელიანის უნივერსიტეტის რექტორი პროფესორი ვაჟა ვარდიძე და ფსიქოლოგიის დოქტორი საბაუნის ასოცირებული პროფესორი ნანა გოგიჩაიშვილი. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ გვეწვიეთ და პირველად თქვენგან დავიწყოთ უფრო დეტალურად რომ აღხსნათ ესე იგი სიახლეები და გავაცნოთ მაყურებელს რა შესთავაზებთ ამ უბრალოდ მომდევნო სასწავლო წლიდან 2000. დიახ, დიდი მადლობა და მოწვევისათვის მივესალმები თქვენს მაყურებელს. გამომდინარე აი ამ რთული პანდემიური სიტუაციიდან უნივერსიტეტის სოციალური პასუხისმგებლობიდან გამომდინარე გადავწყვიტეთ რომ მაქსიმალურად ჩვენ აბიტურიენტებს და მომავალ სტუდენტებსაც ხელი შეუწყოთ რომ აი ამ თქვათ ეკონომიკურმა კრიზისმა რომელიც გამოიწვია კორონავირუსმა არ შეუშალოთ ხელი რომ თქვათ მომავალში შეძლოს სწავლის გაგრძელება. ხანდახან არის ხოლმე ცხოვრების პერიოდში რაღაცა მცირე ჩავარდნებს შეუძლიათ ცხოვრების შეცვალოს და რაღაცა სხვა მიმართულება მისცეს. ამიტომ ჩვენ უნივერსიტეტმა გადაუწყვიტეთ რომ ისინი ვინც თქვა წელს პირველ და მეორე შემოხაზვით თქვა უნივერსიტეტ ჩაბარს პირველი სემესტრი გამანთავისუფლოთ სწავლის საფასურისაგან. ფაქტობრივად ეს ის პერიოდია, როდესაც მათ მიეცება შესაძლებლობა რომ რაღაცა ფინანსური თვალსაზრისით ამოისუნთქონ მეტი კოორდინაცია მოახდინონ და ყოველ შემთხვევაში შემდგომში თამამად განავრცონ სწავლა. ანუ პირველი სემესტრი დრო დავაზუსტოთ რომ თქვით, ანუ პირველი სემესტრიდან გადავის გადასახადიდან გადავის. კი ბატონო, ყველა პირველ კურსელი განთავისუფლებული იქნება პირველი სემესტრის გადასახადიდან. ეს ძალიან დიდი შეღავათია. კი და პირველი სემესტრი სექტემბრიდან სადამდე არის? იანვრის ბოლომდე, თებერვლის ბოლომდე ახლობ და ეს პერიოდი გამოსდება. კი, გამოსდების ჩათვლით კი. კი ბატონო, ძალიან კარგი და მოდი ისიც ვთქვათ, მაშინ რამდენი სტუდენტის მიღება შეიძლება, არის შესაძლებელი უკვე მომდენო სემესტრში? მობილობითაც და ერონულებითაც. კი, სტუდენტების მიღება შეიძლება, ბევრი ჩვენ გვაქვს ადგილები ამის შეზღუდვის და არ არის ახლა ჩვენ 1000-ობით 10000-ობით სტუდენტს არ ვობლობთ. ჩვენ უნივერსიტეტი პატარა უნივერსიტეტია, კონცენტრირებულია ხარისხზე და განსაკუთრებული ჩვენი ესეთი ნიშანი არის ის რომ ვცდილობთ ინდივიდუალურად აი სტუდენტის განვითარებაზე ვიმუშაოთ. შესაბამისად არის ჩვენი ჯგუფები პატარა, უფრო მობილური და შესაბამისად აი ამ თვალსაზრისით გვაქვს ის სივრცე რომ რა შეიძლება ბევრი მივიღოთ. უნდა აღვნიშნო აქვე ისიც რომ მობილობით გადმოსვლელებისთვისაც გვაქვს ეს შეღავათები, ოღონდ განსხვავებული სახის რომ თქვა და მათ წელი წლის გამალობაში 50%-იანი ფასდაკლება აქვთ. ასე რომ თუ კი რაღაც ისე რაღაცა შეფერხება მოხდათ, მათ ექნება შესაძლებლობა რომ მიეცეთ ეს შესაძლებლობა. კარგი და არ შეუძლებელია რომ არ შევეხო თვითონ პანდემიის პირობებში სწავლას, ხო, რამდენად გაართვით თავი ამას? კი, ეს უნივერსიტეტი ძალიან მალე გადაერთო ამ ახალ რეჟიმზე, ამ ონლაინ სწავლების რეჟიმი ძალიან ოპერატიულად მოხდა ყველა ფაკულტეტი. თითქმის ყველა ლექციები წავიდა. ჩვენ უნივერსიტეტი არის ჰუმანიტარული და სოციალური მეცნიერების პროფილით. შესაბამისად ჩვენ იმდენ თქვა ჰუმანიტარებს და არა გვაქვს ესეთი პრაქტიკული მუშაობა როგორც თქვა ხელოვნებათმცოდნეობის ან სამედიცინო თვალსაზრისით. ამიტომ ამ თვალსაზრისით ჩვენ ნაკლები არ ქონდა ესეთი შეხება. ლექციის ფორმატის ჩატარება არ იყო პრობლემა. არავითარი პრობლემა არ იყო. ყველა სტუდენტებს დაუკავშირდით კიდევაც, გამოუკითხეთ თქვა თუ ვინმეს ქონდა რომელიმე სტუდენტს რაღაცა პრობლემა თქვა ინტერნეტის საშუალებით და იყო ესეთ შემთხვევები რომ რამოდენიმე სტუდენტს უყიდეთ კიდევაც ინტერნეტის პაკეტი რომ არ ქონდა და შესაძლებლობა. ანუ არ შეფერხებული იყო რომ მაქსიმალურად და ვცდილობთ აგრეთვე ფსიქოლოგიური გარკვეული თანადგომაც გაგვეწია რომ აი ეს რაღაც უცხოური თვალობა განსაკუთრებულად ის მაშინ რაც იყო ეს მარტი აპრილის პერიოდში რაღაცა პერიოდები. რამდენი სტუდენტი ყავთ დღეს? დღეს ყავს დაახლოებით 600 სტუდენტის ფარგლებში. დიდი უნივერსიტეტი არა ვართ, მაგრამ ძალიან კაფიოდ გამოკვეთილი პროფილით და მუშაობთ ამ მიმართულებით. ძალიან კარგი, მაგრამ ქალბატონ ანასაც ვკითხავ, ახალი ესე იგი სამი მიმართულება გვემატება, ხო? ჯერ ჩამოთვალოთ, ეს არის სამართალი ტურიზმი ბიზნესი, ინგლისური ენოვანი პროგრამა ცალკე კიდე საერთაშორისო ურთიერთობები, თეოლოგია, ეს არის ესე იგი ბაკალავრიატი, მაგისტრატურის ასევე სამი სამართალი თეოლოგია ბიზნესი და ამას ახლა ემატება უკვე სამი საბაკალავრო, ხო? ფსიქოლოგია ერთ-ერთი მათგანი და ფერახანაც ფსიქოლოგიის სფეროს წარმომადგენელი თქვენგან მაინტერესებს ახლა რა პერსპექტივებია ამ ფაკულტეტის დანერგვით მოკლედ უნივერსიტეტში. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს და განსაკუთრებით იმ აბიტურიენტებს, რომლებიც სექტემბერში საბაუნის პირველ კურსელები იქნებიან.
21-ე საუკუნე ოფიციალურად არის სტრესის საუკუნე აღიარებული გამომდინარე ცხოვრების სტრაფიტები, ტექნიკური პროგრესი, ღირებულებათა გადაფასება, მოსახლეობის ფსიქოტრავმატიზაციის ხარისხი და ამ ყველაფერმა დღის წესრიგში დააყენა ფსიქოლოგის პროფესიის პოპულარობა, აუცილებლობა, საჭიროება და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე უნივერსიტეტმა ძალიან შესაბამისად უპასუხა ამ გამოწვევაზე, შეიქმნა ფსიქოლოგიის საბაკალავრო პროგრამა, რომელიც მე ვთვლი რომ განსაკუთრებულია რამდენიმე ასპექტის თვალსაზრისით. პირველი არის ის, რომ დეტალურად იქნა შესწავლილი ბაზარი, ანუ რა მოლოდინებია ფსიქოლოგიის სპეციალობის მქონე ადამიანებთან. შევისწავლეთ ის უნარები, ის კვლევები ჩატარდა ძალიან სერიოზული. გავითვალისწინეთ უცხოელი ექსპერტების, როგორც მოსაზრებები, ასე რეკომენდაციები. პროგრამა შეიქმნა თანამედროვე, როგორც კლასიკური, ისე თანამედროვე და უახლესი ფსიქოლოგიის მიღწევებზე. 30 ქვეყნის 50 უნივერსიტეტთან გვაქვს პარტნიორული ურთიერთობა და განსაკუთრებული ნიშა უნივერსიტეტის არის გაცვლითი პროგრამები და არა მარტო გაცვლა. ეს არის ამერიკა, საფრანგეთი, ესპანეთი, იტალია, ჩეხეთი, პოლონეთი, ძალიან ბევრი ქვეყანა. ამ წუთში კოლნის და ფრაიბურგის უნივერსიტეტებთან მიდის უსერიოზულესი მოლაპარაკებები და რაც თავარია პროფესურა, ძალიან კვალიფიციური, მაღალი პროფესიონალიზმით ადგილობრივი კადრები. ადგილობრივიც და მოწვეულიც. ძალიან კარგი. და რაც შეეხება აი გაცვლით პროგრამებს, არა მარტო ერასმუსის პროგრამა, არამედ არის უშუალოდ საბაუნის სტუდენტებისთვის ექსკლუზიური საგრანტო პროექტები, რომლებიც არა მხოლოდ სტიპენდია დაფინანსებას მოიაზრებს, არამედ სტიპენდიას. და სარგებლობა ნუ ამ პროგრამა. რა თქმა უნდა, ამის სტატისტიკა არსებობს უნივერსიტეტში, დაახლოებით თუ არსები 10 სტუდენტზე მოდის ერთი სტუდენტი გაცვლით პროგრამაში მონაწილეობის. ძალიან კარგი. ცოტა იყოს შემშურდა. კი, ნამდვილად. კარგი და ბოლოსკენ რო წავიყვანოთ ბატონო ვაჟე, თქვენ დაგიბრუნდებით ახალი კამპუსიც გექნებათ, ესე იგი მომავალი სასწავლო წლის შუაში და ახლა კი უკვე ახლა მიმდინარეობს მშენებლობის პროცესია უკვე აქტიურად და ვფიქრობ თუ სადღაც მეორე სემესტრიდან უკვე გექნება შესაძლებლობა რომ სტუდენტებს თქვა შევთავაზოთ სტუდენტური საცხოვრებელი, სადაც იქვე უნდა მოვაწყოთ პატარა სპორტული ინფრასტრუქტურა, ყველა ის თქვა რა საჭიროა თქვა საცხოვრის თვალსაზრისით, არა აი ლაპარაკი რომ თქვა ინტერნეტი დაეცხოს თავს, ეს ყველა რაც ადამიანს ნორმალურად შეიძლება ყველა ეს პირობები შეუქმნათ. იმიტომ რომ დროთა განმავლობაში ვცდილობ ჩვენ უნივერსიტეტის მიდგომა ის არის რომ სტუდენტს მაქსიმალურად ისეთი გარემოს ჩამოუყალიბოთ რომ დილიდან საღამომდე ის ტრიალებდეს აი ამ აკადემიურ სივრცეში, სადაც ის ყოველთვის აი ამ რაღაცა აზროვნების განვითარებას, ეს იქნება არა მარტო თქვა თუ სალექციო და თქვა სასემინარო პროცესი, არამედ შეღავათებიც არის ხო მაგრამ კი შეღავათებიც არის რა თქმა უნდა. ეხლა არ ვიცი ამის საშუალება გქონდა დროის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ძალიან მოკლედ კი სხვადასხვა პაკეტები არის. ეხლა და ამ პაკეტებში გამომდინარე თქვა ცალკე ჩვენი სტუდენტებისთვის უკვე აქტუალურ სტუდენტებისთვის არის ცალკე შეღავათები, როგორც ვახსენეთ გადმოსვლელები იქნებიან მობილობაში ჩართულები. ეს საერთოდ ცხოვრებაში მცხოვრები სტუდენტებს. და აგრეთვე იქნება აგრეთვე ფასაკლებები საერთოდ ცხოვრებაში, იმიტომ რომ თქვა ისევ და ისევ თქვა თუ არიან ისეთი ოჯახები რომელსაც ჭირდება და აქაც შეღავათები იქნება აი ამ თვალსაზრისით. ძალიან კარგი, ეხლა თქვა სად ნახოთ დეტალური ინფორმაცია და მე. კი ბატონო, გადმოგზავნეთ ჩვენ როგორც ვებგვერდზე, ასევე Facebook-ზე, სულხან-საბა ორბელიანის უნივერსიტეტზე, შეგიძლიათ ეკრანზე ციხილოთ და უნივერსიტეტის ყოველთვის მზად არის, ყოველთვის არიან. ძალიან დიდი მადლობა, მოგეთ წარმატებები თქვენ და მათ, ვინც თქვენთან მოხვდება. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, კარგად ზანდებოდეთ.